Marica, მომიხევი ბატონ ჯუმბერზე. ბატონ ჯუმბერს ხა რა ვიცი 20 წელი ალბათ დაახლო, პატარა ვიყავი მაშინ. ჩემთან სტუდიაში გავიცანი სრულიად შემთხვევით, ეკა კვალიშვილს აწერინებდა თავის სიმღერას და ნუ მანამდე რა თქმა უნდა მისი სიმღერები ყველას გვიყვარს და ძალიან ძალიან მაღალი რანგის მუსიკოსია ჩემთვის ჯუბერი და მაშინაც აი ძალიან მიყვარდა. მე მართლა რაღაცა ის სიმპათია გამოვხატეთ ერთმანეთის მიმართ და რაღაცნაირად დაუმეგობრდით ძალიან და ერთ რამდენიმე წლის მერე უკვე შემომთავაზა რომ იქნებ მოდიაბო და ის შემეშინდა ხა. მაგრამ ნუ თვითონ რაღაცნაირად მე მგონი მამეცადინა და ჩამაწერინა და მოკლედ რა ვიცი, ბოლო ჯამში რაღაცა ისეთი საყვარელი სიმღერა. ძალიან კარგი. სხვათა შორის არაერთხელ გაჟღერდა ეკა კვალიაშვილის სახელი ამ გადაცემაში და მე მინდა მოვიკითხო ეკა. სულ დაჟღერდეს ეკა კვალიაშვილის სახელი მე თვითონ. ძალიან ნიჭიერი მომღერალია და მიხარია რომ ის არაერთხელ ყოფილა ჩემს გადაცემაში. მოდი ვიმღეროთ. მოდი შევასრულოთ დუეტი მე მოვალ. მობრძანდით.